აი ქრისტესთან რომ შეგეძლოთ ერთი კითხვის დასმა რას კითხავთ? ხომ არ ნანობს? ჩეჩნეთიდან გადმომყავდა ტოლვილები საკმაოდ უკანონოდ. და ზოგ შემთხვევაში მიწევდა ქრთამის გადახდა, რომ ეს ბავშვები შემოყვანა საქართველოს. მშობლები აქ იყვნენ, ბავშვები იყვნენ ჩეჩნეთში. ავლაპარაკობ მეორე რუსულ ჩეჩნეთის ომის, მეორე ომის შემდგომ პერიოდზე, როცა დიდი ნაკადი ჩეჩენი ტოლვილები შემოვიდა საქართველოში, ოჯახები გახლეჩილი იყო შუაზე და რამოდენიმე ოჯახმა მთხოვა, რომ დავხმარებოდი ოჯახების შეერთებაზე. დავარღვიე კანონი თავგადასავლები, თავგადასავლებით, აქ იყო ქრთამიც, ასევე გამოპარება საზღვარზე, რასაც მე არ ვნანობ. ყველაზე მთავარ, მთელს ბიბლიაში მე მგონი ყველაზე მთავარ ის არის, რომ ადამიანი იმსახურებს იყოს თავისუფალი, და ამ თავისუფლების გარანტი არის თავად ღმერთი.